ტყუილს ყოველთვის როდი აქვს მოკლე ფეხები თუ ფეხი, ეს უნდა ღიად გითხრათ. არსებობს ტყუილები, რომელთა გადამოწმებაც სიმართლის თქმა ტყუილების საპირწორედ, საპირისპიროდ მიზეზთა და მიზეზთა გამო პრაქტიკულად შეუძლებელია. ეს იყო პირველი წინადადება, რომელიც უნდა წარმოვეთქვა აუცილებლად. მეორე წინადადება კი ამგვარია. საქართველოს ხელისუფლებად წოდებული ბანდა, გარდა იმისა, რომ არის რუსული ხელისუფლება, გარდა იმისა, რომ არის არაკომპეტენტური ხელისუფლება, ძალაუფლების კვერთხის მფლობელი უფრო ზუსტი რომ ვიყო, საქართველოს მოქმედი დე-ფაქტო ხელისუფლება მოკლედ არის ყველაფერთან ერთად მატყუარა ყოველ შემდეგ ჯერზე, ამ ხელისუფლების ყველა პრაქტიკულად წარმომადგენელი ჩვენ გვატყუებს. მაგალითად მოგვატყუეს, რომ MR ჯგუფი კი შემოვიდოდა და შემოვიდა რეალურად Eagle Hills-ი, რომელიც ახორციელებს ამ დიდ ინვესტიციებს, ოღონდ ისიც ტყუილია, რომ ეს არის ინვესტიცია, ეს რეალურად არის მაღალი ალბათობით ფულის გათეთრება. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ წარსულში მრავალი წლის წინ პრაქტიკულად 14 წელიწადია სპიზინა ივანიშვილი მატყუარას თანაგუნდელები, უკლებლივ ყველანი, წონიანები და ნაკლებად წონიანები, გონიერები სადღა ყავს, მაგრამ მაინც ასე თქვათ, გონიერები ან ნაკლებად გონიერები ყოველ ფეხის ნაბიჯზე გვაცურებენ, იტყუებიან. ამ მატყუარათა შორის გამორჩეული მატყუარებიც არიან, განა არა. მაგალითად ირაკლი კობახიძე გამორჩეულთა შორის გამორჩეული მატყუარაა, ვინ გაეჯიბრება მას? პაპუაშვილი გაეჯიბრება თუ არა? ალბათ გაეჯიბრება. ვინ ვის ჯაბნის ტყუილებსა და აფერისტობაში თუ გნებავთ ასე ვიტყვი, ღმერთმა უწყის. ხან ერთი დაწინაურდება ხოლმე ამ მარათონში, ხან მეორე დაწინაურდება ხოლმე. ამ მატყუარათა ხუთეულში უთუოდ არის კიდევ ერთი ბანდიტი კაცი, ბანდიტი იმიტომ რომ ის უკანონო ხელისუფლების წარმომადგენელია და ბანდიტურ მაქინაციებსა და სქემებშიც არის გარეული, კაცი რომელსაც ხვალზე შეიძლება მოჰკიდონ ხელი და საპატიმროში ადურთინონ თავი, დედაქალაქის მერად წოდებული მესამედ არჩეული ვითომდა, იმიტომ რომ კანონიერი სულაც არ იყო 4 ოქტომბრის არჩევნები, უკანონო ხელისუფლების მიერ ჩატარებული კახა კალაძე დიდი ფეხბურთელი მეთქი. ვიტყოდი ასე, ხო, დიდი ფეხბურთელი ჩვენს სინამდვილეში, ჩვენს მასშტაბებში, საქართველოს, არ ვიცი, კიდევ 200 წელი ვერ გახდება მსოფლიო ჩემპიონი და მას ყავდა კალაძეზე ბევრად დიდი და ბევრად ძლიერი ფეხბურთელები მისი ისტორიის მანძილზე განმავლობაში, ანუ ჩვენს ქვეყანას საბჭოთა საქართველოს რო იყო მაშინ და შემდგომ პერიოდშიც ალბათ, მაგრამ კალაძე დიდი ფეხბურთელია, იმიტომ რომ ყველაზე სახელოვანი ფეხბურთელია, სხვა საქმეა, როგორ გახდა ის სახელოვანი თუ სახელიანი ფეხბურთელი, ვისი შემწეობით, დახმარებით, მეოხებით, ხელწაკვრით, რეკომენდაციით თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამაზე ხომ არ ვსაუბრობთ ახლა და არც იმაზე, რომ 2 ავტოგოლი აქვს გატანილი საქართველოს ნაკრების ყოფილ კაპიტანს საქართველოს ნაკრების კარში. მოკლედ ჩვენს მასშტაბებში დიდი ფეხბურთელი კი იყო, მაგრამ პატარა კაცია. პატარა და მატყუარა, პატარა და აფერისტი, პატარა და სხვების გამცურებელი, თუ გამცურებელი ალბათ უფრო ზუსტი სიტყვაა და სწორად წარმოთქმული გამცურებელი კაცია კახა კალაძე. ახლა ეს წინადადებაც ხო წარმოვთქვი, ახლა ვილაპარაკოთ 2008 წლის ომზე. ვინ გადაგვარჩინა ჩვენ? გადაგვარჩინეს ჩვენ საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა, საქართველოს საზოგადოებამ, საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ, საერთაშორისო თანამეგობრობამ, საერთაშორისო თანამეგობრობაში კი რამდენიმე გამორჩეულმა პირმა. მაგალითად, საფრანგეთის ყოფილი ლიდერი სარკოზის როლს განსაკუთრებულად მე არ მივიჩნევ და არ ვაფასებ, იმიტომ რომ გონია რომ ეს 6 პუნქტიანი შეთანხმება, რომელიც ხელმოწერილი იყო მოსკოვსა და უკვე შემდგომ თბილისში, სულაც არ იყო საუკეთესო საქართველოსთვის და მოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფოსთვის, მაგრამ სარკოზის მაინც უნდა პოზიტივში ჩავუთვალოთ ის, რაც მან გააკეთა ჩვენი ქვეყნისათვის და ბევრმა შეიძლება თქვას, ბევრი მიიჩნევს, რომ სარკოზიმაც გადაგვარჩინა. მის გარდა თბილისში ჩამოსული ლიდერები, მე ვეცდები აღვიდგინო ყველას გვარი, ეს არის პრეზიდენტი იუშჩენკო, უკრაინის ლიდერი, რასაკვირველია, მანაც უზარმაზარი წვლილი და როლი ითამაშა იმაში, რომ საქართველო იმხანად გადარჩა ჩამოსვლითაც. ეს არის ადამ კუსი, რომ ვიცოდეთ მაინც, ლიეტუვის ყოფილი ლიდერი
და ძალიან მაგარი კაცი, ეს კაცი ცოცხალია, ასაკშია, პატივსაცემია. მე ჩვენს ერთ საერთო მეგობარს ვეუბნებოდი ხოლმე რომ იქნება და მოხერხდეს ჩემი მიერ მისი მასთან ინტერვიუს ჩატარება მეთქი, ანუ ინტერვიუ ავიღო მისგან მეთქი, მაგრამ ხსენებული ადამ კუსი საკმაოდ ასაკშია და შეუძლოდაც არის მეთქი, ღმერთმა ჯანმრთელობა მისცეს. ეს არის პრეზიდენტი კაჩინსკი, რასაკვირველია, რომელიც მერე უკვე 2010 წელს რუსებმა მოკლეს აპრილის თვეში, ანუ მე დავასახელე ესე იგი პოლონეთის ლიდერი, საფრანგეთის ლიდერი, უკრაინის ლიდერი, ლიეტუვის ლიდერი და შემიძლია გავიხსენო ან ჩავხედო ესტონეთისა და ლატვიის ლიდერები ვინ იყვნენ იმ ხანად, ვაგლახთა სამწუხაროა რომ გვარები არ მახსოვს და ეს ჩემი მინუსია. ამ 6-მა პირმა გადაარჩინა საქართველო, მაგრამ ამ 6-მა პირმა რა წილიც დაიდო, რა წვლილიც შეიტანა საქართველოს გადარჩენაში, მოდი ასე ვიტყვით, ხანი არ ვაკნინებ არც ერთის როლს, არის 1 ან 5% იმისა, რა წვლილიც შეიტანა შეერთებულმა შტატებმა საქართველოს გადარჩენაში. ეს ყველაფერი აღწერილია და დაწერილია. ეს ყველაფერი ბევრს აქვს დოკუმენტირებული. ამ შეერთებულ შტატებში ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორში, მაშინ რომ იყო სტრატეგიული პარტნიორი, თორე ახლა საქართველო სულაც არ არის სტრატეგიული პარტნიორი ამ არაჩვეულებრივი და ყველაზე ძლევამოსილი ქვეყნისა, გამორჩეული ლიდერებიც იყვნენ, რასაკვირველია. უნდა ვახსენოთ, რასაკვირველია. მაგალითად კონდოლიზა რაისი, სახელმწიფო მდივანი, რომელიც თბილისში ჩამოვიდა სხვათა შორის. რომელიც თბილისში რო ჩამოვიდა, მიშა სააკაშვილმა ეს საინტერესო ისტორიაა, ოდესმე გიამბობთ და დაწერილია ეს, ანუ დოკუმენტირებულია. მიშა სააკაშვილმა ყველაფერში კი არ დაუჯერა მაინც და მაინც. მიშა სააკაშვილმა თავისი ინტერპრეტაციებით წარმოაჩინა მათ შორის იმ ცნობილ პრესკონფერენციაზე და კონდი ერთგვარად დაწერილია კვლავ ვიმეორებ, ერთგვარად უკმაყოფილოც იყო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს კონდოლიზა რაისმა, მიშა სააკაშვილის არ იყოს და სხვების არ იყოს, უზარმაზარი წვლილი შეიტანა საქართველოს გადარჩენაში. ეს არის რობერტ გეიტსი, რასაკვირველია, ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი მთავარი ლიდერი. ეს არის რასაკვირველია ჯორჯ ბუში, უმცროსი, რომელმაც იცით თუ არა თქვენ, მე ამის შესახებ ინფორმაციას არ ვფლობ, მაგრამ გადაწყვეტილება ჰქონდა მიღებული, განიხილა, მოდი ასე ვიტყვი, რომ იმის თაობაზე საკუთარი ინიციატივა განიხილა საკუთარივე გუნდის წევრებთან, მათ შორის კონდისთან ერთად და სხვებთან ერთად, რომ დაებომბა ამერიკის შეერთებულ შტატებს როკის გვირაბი, ოღონდ კი არ შემოთხრეულიყო 58 არმია დამატებით, მოდი ასე ვიტყვი, ეს გააწინააღმდება იყო უარყოფილი სამწუხაროდ მეთქი, ქართული გადასახედიდან სამწუხაროდ, მაგრამ ამერიკელებს სხვა გადმოსახედი ჰქონდათ და ვერც გაამტყუნებს საბოლოო ჯამში, მაგრამ ამის შემდეგ შეერთებულმა შტატებმა მიიღო, ნახეთ, სამხედრო ჰუმანიტარული ოპერაციის ჩატარების გადაწყვეტილება და აკი ამიტომაც პრაქტიკულად გამოარღვია შეერთებული შტატების მე-6 ფლოტმა ბოსფორის სრუტე, იქ ერდოღანზეც უნდა ვთქვათ, ორი სიტყვა ახლა არა უკვე შემდგომ, რა პოზიცია ჰქონდა თურქეთის დღევანდელ და მაშინაც ლიდერი იყო პრეზიდენტს რეჯეპ ტაი ერდოღანს და როგორც წინააღმდეგობაში გარკვეული დროით მოვიდა ამერიკული და თურქული ინტერესები, ამაზეც დაწერილია, კვლავ ვიმეორებ და დოკუმენტირებულია ეს ყველაფერი სამხედრო ჰუმანიტარული ოპერაცია რომ დაიწყო, მერე იმ რუსებმა, რომლებიც სხვათა შორის ეპშტეინის უკანაც კი იდგნენ, ეს კიდეც ცალკე ისტორიაა, ოღონდ დღევანდელობას ეხება და ეპშტეინი რასაკვირველია იყო და ეს მტკიცდება ნელ-ნელა, ხო? იყო რუსეთის კგბ-ს, FSB-ს აგენტი და მართავდა ეპშტეინს და ეპშტეინის კუნძულზე მიმდინარე ამბებს იწერდა რუსეთი და პუტინთან ხდებოდა ყოველი პირველი, მეორე თუ მესამე დოკუმენტი, რაც ხდებოდა ეპშტეინის კუნძულზე, იმ რუსებმა, მოკლედ ეპშტეინს რო დავიდავანებოთ, იმ რუსებმა მერე ააგორეს კამპანია საქართველოს და შეერთებული შტატების წინააღმდეგ და თქვეს, რომ პამპერსი და წყალი შემოუტანესო, პამპერსიო და ნახეთ როგორ გაკნინებენ თუ გვაკნინებენ ყველას ერთად, ამბობენ ჩვენზე, რომ ჩვენ თითქოს გიბოდიშებთ სიტყვისთვის ჩასვლილები ვიყავით და გვჭირდებოდა სწორედაც რომ პამპერსი და აი ახლაც სამწუხაროდ ბიზნეს მომხრეებში პირველ ყოვლისა ამგვარ სიტყვებს აღმოვუჩენთ ხოლმე ბიზნეს მომხრეებს, ისინი ახლაც ამბობენ, რომ საქართველოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომელმაც გადაარჩინა ქვეყანა,
ძალიან საქართველოს მიაწოდა პამპერსი და წყალი რატომ ჩვენ წყლის ქვეყანა ვართ თითქოს იმდენს ვაწარმოებდეთ რომ ყოველ მეორეს ჭირს რაღაც საკუთარი წყლის რეზერვუარები თუ წყაროები ჰქონდეს და წყალი გვაკადრეს ამერიკელებმა აი ამას ბოდავენ რეალურად რუსები. ეხლა მეკითხვა მაქვს კიდევ ერთი როგორ იცით თქვენ საჰაერო სივრცე გადაკეტა თუ არა შეერთებულ შტატებმა და მე გეტყვით რომ გადაკეტა ვერ გამოჭაჭანდა შემოჭაჭანდა რუსეთის ავიაცია გარკვეული პერიოდის შემდეგ რუსეთის ავიაცია რომელსაც უნდოდა რასაკვირველია საქართველოს განადგურება და თბილისის აღებაც უნდოდა და ესეც ცნობილია რომ რეჟიმ ჩეინჯი უნდოდა რუსეთის ფედერაციას საქართველოში. დავასახელეთ ლიეტვა, ლატვია, ესტონეთი, უკრაინა, პოლონეთი, საფრანგეთი ევროკავშირს წარმოადგენდა მაშინ ხსენებული სარკოზი, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირს წარმოადგენდა საფრანგეთი და ევროკავშირის არა მხოლოდ საფრანგეთის, არამედ ევროკავშირის პოზიციასაც ახმიანებდა. სადმე ხსმენიათ ბერლუსკონის თაობაზე, ბერლუსკონის რომელიც როგორ გავბედო ახლა და მისი რეპუტაცია საკმაოდ დაბალი იყო, მათ შორის როგორც თლად წესიერი კაცი არ იყო ის და ამ თვალსაზრისითაც საიდანაც გაგეხსათ ახლა ფიქრი ბერლუსკონის რომელიც გავბედავდა ვიტყვი რომ იყო ერთგვარი მაფიოზი და ხსმენიათ თუ არა ბერლუსკონის საქართველოსთვის სასარგებლო პოზიციის თაობაზე თქვენ რომელიმე თქვენგანს მე არ მსმენია ყოველ შემთხვევაში და ესეც ხაზგასმით არის სათქმელი აი ჰოლანდიის ლიდერი ვინც იყო იმისი პოზიცია უფრო გასაგებია ან უფრო ცნობილია 2008 წელს რუსეთის შემოჭრასთან დაკავშირებით ვიდრე ელცინის ძმაკაცი და პუტინის ძმაკაცი სილვიო ბერლუსკონისა რომელიც აღარ არის ცოცხალი რაიონოს მფლობელი მილანის მფლობელი საფეხბურთო კლუბ მილანს გულისხმობდა და ასე შემდეგ ოფს საფეხბურთო კლუბი მილანის მფლობელი ბერლუსკონი იცნობდა თუ არა მას კახი კალაძე მე გეტყვით რომ იცნობდა რასაკვირველია ვედავდა ვიტყვი მეგობრობდა მეთქი მაგრამ ეს ცოტა ალბათ მაინც ცოტა ხმამაღლა ნათქვამი გამოდის ახლა ერთ ამბავს წაგიკითხავთ პუბლიკა წერს რომ კახა კალაძე იტალიურ გამოცემა La Gazzetta della Sportთან ინტერვიუში მილანის ყოფილ პრემიერ-მინისტრ სილვიო ბერლუსკონისთან ურთიერთობის შესახებ ისაუბრა. ბჭყალი გაიხსნა. ეს ერთ ამბავს მოგიყვებით 2008 წელს საქართველოში ომი იყო. ვიცით, იტალიელებმა შესაძლოა არ იციან ყველა. სიტუაცია საშინელი იყო ამას კალაძე ამბობს თურმე ამ La Gazzetta della Sportისთვის მიცემულ ინტერვიუში. ბერლუსკონისთან წავედი, ასე არ არის ხოთა შორის რომ ასე ფეხით შეუღებ კარს ნებისმიერი ქვეყნის ლიდერს, მათ შორის იტალიის პრემიერ-მინისტრს, მაგრამ დავუშვათ რომ ეს ასე მოხდა. ვიცოდი რომ პუტინთან კარგი ურთიერთობა ჰქონდა. ხო, იცოდა. მინდოდა მეთხოვა რაიმეს გაკეთება თუ შეეძლო. ჩემს თვალწინ დაურეკა, ჩემს თვალწინ დაუკავშირდა ბერლუსკონი პუტინს და მალე ხელი შეთანხმებას მოეწერა. რა სულ მოკლეობა კი არ არის, რა აფერისტობა. ანუ კახა კალაძე რო არ ყოლოდა თურმე და ბერლუსკონისთან რო არ შესულიყო, თურმე. ამერიკელების წვლილი ნიველირებულია, ევროკავშირის ზოგადად წვლილი და კონკრეტულად ფრანგების წვლილი ნიველირებულია, ბალტიელების და პოლონელების კაჩინსკი მიმხელა როლი ითამაშა ამ ამბავში, მათ შორის დაპირისპირება ჰქონდა ხსენებულ სარკოზისთან. რომ ვიცოდეთ მაინც რომ წარმოუდგენელი ეს დოკუმენტირებული კი არის, მაგრამ გააზრებული ბოლომდე არც აგვაქვს იმ კაჩინსკიმ, რომელიც რუსებმა მოკლეს 2010 წლის აპრილის 10-ში. მეთხოვა რამე ესე იგი და მოეწერა სილვიო ჩემთვის მხოლოდ დიდი პრეზიდენტი, მეწარმე და პოლიტიკოსი არ იყო. ჩემთვის პირველ რიგში დიდი ადამიანი იყო. ანუ კალაძე რო არ ყოლოდა, ჩვენ დავეღუპებოდით ხალხთან. ეს მარტო კალაძის ან ბერლუსკონის როლის წინ წამოწევა კი არ არის, ეს არის ამერიკელების როლის დაკნინების მცდელობა. რეალურად შეიძლება გატყუებთ, მაგრამ რეალურად იცოდეთ მაინც და ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ არა ამერიკელები საქართველოში რეჟიმ ჩეინჯზე წავიდოდა პუტინი და
და ახლა უკვე გვეყოლებოდა კარგახანი ხელისუფლებას შერჩენილი ეყოლებოდა ხელისუფლებაში შერჩენილი იქნებოდა რომელიმე რუსი ოლიგარქი ერთი პატარა კაციშვილი და პატარა კაციშვილს კიდე ვინჩი ვის მერქი ასე ვიტყვი ლაპარაკი მაინც შეიძლებოდა მაგკაცთან 10-დან 100-დან 1 საკითხზე დაკაბულდებოდა ნაწილობრივ და ეს იქნებოდა რაც თავარია ეს მეგალომანიაკი ივანიშვილი 2008 წელს კახაკალაძე მაღრისული განცხადება პირველად გააკეთა იტალიურ საინფორმაციო სააგენტოში სააგენტო ანსასთან ინტერვიუში 2008-ში უთქვამს მოგვიანებით ეს ინფორმაცია გაავრცელა ირლანდიის საზოგადოებრივ მაუწყებელმა ერთი იმ საკუთარ ოფიციალურ გვერდზე ანსაზე დაყრდნობით ერთი ის მიერ გამოქვეყნებულ მასალაში ნათქვამი იყო რომ კალაძე სილვიო ბერლუსკონის დამსახურებად მიიჩნევდა 2008 წლის აგვისტოს ომის დასრულებას როგორ არ ვიცოდი თორე აქამდე ბევრჯერ ვილაპარაკებდი აფერისტ კალაძეზე კიდევ ერთხელ 2008 წლის აგვისტოს დასრულების ხაზზე გუსვამდა ბერლუსკონის ახლო ურთიერთობას პუტინთან და აღნიშნავდა რომ სწორედ მისი პირადი ჩარევა დაეხმარა ომის შეწყვეტას საქართველოსა და ოსეს შორის კალაძე იტალიურ მილანში 2001 წლებში თამაშობდა ამ პერიოდში კლუბის მფლობელი სწორედაც რომ მაშინდელი პრემიერ-მინისტრი სილვიო ბერლუსკონი იყო არ ენდოთ ბატონებო არ ენდოთ მეგობრებო არ ენდოთ ქართული ოცნების არც ერთ წარმომადგენელს ისინი ყველაფერთან ერთად არიან ღია აფერისტები ღია მატყუარები რომლებიც აი ესეთი იაფფასიანი ინფორმაციების ვერსიების გავრცელებით აბოლებენ საზოგადოებას. ეხლა გამოჩნდება რომელიმე ჩემი ერთი ნაცნობი და იტყვის რომ გაიგე კაცო კალაძეს გადაურჩენიაო და ესე ვრცელდება ეს ტყუილ მართალი კი არა სულაც უმეტესწილად სწორედაც რომ ტყუილი ქართულ საზოგადოებაში ეს არის რუსული საინფორმაციო კამპანია მორიგი ნიველირება უნდა მოხდეს ევროკავშირის და კონკრეტულად საფრანგეთის ევროკავშირის და კონკრეტულად პოლონეთის ბალტიის სახელმწიფოების უკრაინის როლისა შეერთებული შტატების როლი უნდა გაცამტვერდეს და საზოგადოებას უნდა რომ დააჯერონ რომ არა კალაძე შეიძლება რომელიღაც ეტაპზე თქვას რომ ბიზინამ თხოვა ბერლუსკონი 2010-ში ბერლუსკონის დაუკავშირდიო არც ეს არ გამორიცხოთ ბიზინას გადაურჩენია საქართველოს შეიძლება ეს ხაზიც კი გაატარონ იმ ბიზინას რომელიც 10-შიც მიმალული იყო ჩირგვებში 91-შიც როცა და მოუკიდებლობას ვაცხადებდით და ყოველთვის მიმალული იყო ჩირგვებში ვითარცა ესე უყვარს ხოლმე ბიზინას და თუ მეორეს იყო უყვარს რამე თუ ის იყო და არის და იქნება რუსეთის კაცი ნახვამდის